გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილედ ლევან ხაზიური დაინიშნა. მანამდე იგი საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე იყო. საკადრო ცვლილებაა მერის მოადგილეებს შორის. პირველი მოადგილის ლერი გელენავა სხვა სამსახურში გადასვლის გამო პირველ მოადგილედ კოტე ბერიძიშვილი დაინიშნა. გურჯაანის მუნიციპალიტეტში საკადრო ცვლილებები გამოიწვია მერის პირველი მოადგილი სამსახურიდან წასვლა ლერი გელენავა საკუთარი განცხადების საფუძველზე გათავისუფლდა სხვა სამსახურში გადასვლასთან დაკავშირებით. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და აღვნიშნო, რომ ლერი გელენავას დიდი ღვაწლი აქვს გურჯაანის მუნიციპალიტეტის განვითარებაზე და წინსვლაზე და ახალ სამსახურში გადასვლასთან დაკავშირებით მას მინდა წარმატებები უსურვო. ასევე მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია, რომ პირველ მოადგილედ გადმოვიდა ბატონი კოტე ბერიძიშვილი, ხოლო მერის მოადგილედ დაინიშნა ლევანი ხაზიური. ლევანი ხაზიური ყოველთვის იყო ჩვენი გუნდის წევრი, დიდი ხნის განმავლობაში იკავებდა ადგილობრივი თვითმმართველობის თანამდებობრივ პოზიციებს და იყო საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე. და მინდა იმედი ვიქონიო, რომ მერის მოადგილედ გადმოსვლის შემდეგ არაერთ კარგ საქმეს გავაკეთებთ ერთად ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის. მადლობა მინდა მოუხადო გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერს ბატონ გიორგი მაჭავარიანს, კიდევ ერთხელ გამოცხადებული დიდი ნდობისთვის. შეიცვალა ის, რომ რა თქმა უნდა უფრო გაიზარდა პასუხისმგებლობა და მოვალეობები და ვალდებულებები. მე მზად ვარ, რომ უპასუხო ყველა ვალდებულებას, უბრალოდ მზად ვარ იმისთვის, რომ არ დავზოგოთ ჩემი ენერგიის არც ერთი ნაწილი იმისათვის, რომ შევასრულო აბსოლუტურად ყველა დავალება ბატონ გიორგისთან ერთად მხარდამხარ გავუმკრავდეთ ყველა იმ გამოწვევას, რაც დღეის მდგომარეობით გურჯაანის მუნიციპალიტეტის წინაშე დგას. დაგვემატა კიდევ ერთი ახალი მოადგილე ბატონი ლევან ხაზიური, მინდა რომ მიულოცო მას და წარმატებები უსურვო საქმიანობაში და ვფიქრობ ეს ჩვენი გუნდია, ლევანის წლებია ვიცნობ და ერთი გუნდი ვართ და ერთად მოვდივართ და ვფიქრობ, რომ ეს ახალი სისხლი წაადგება გურჯაანის მუნიციპალიტეტს და ბევრი სიახლე, ბევრი ახალი პროექტები გვექნება. მინდა შემთხვევით ვისარგებლო და გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერს ბატონ გიორგი მაჭავარიანს მადლობა მოუხადო გამოცხადებული ნდობისათვის. დღეიდან შეუდექი ახალ პოზიციაზე, მერის მოადგილის პოზიციაზე სამუშაოს შესრულებას და ჩემი საკურატორო სფეროები იქნება იურიდიული სამსახური, სოციალური სამსახური, კულტურის სამსახური და ზედამხედველობის სამსახური.